COVID-19-ში ახალი შემთხვევა საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 1213-ამდე გაიზარდა. გასული 24 საათის განმავლობაში 7-ით გაიზარდა გამოჯამრთელებულთა რიცხვიც და ვირუსი საერთო ჯამში 994-მა პაციენტმა დაამარცხა. Ახალი შემთხვევებიდან ერთი იმპორტირებულია, 5 დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია, ხოლო ერთი შემთხვევის ინფიცირების წყაროს მოძიება კი ამ დრომდე გრძელდება. Დაგვემატა 7. Да, тревандель монацелобит гвакс 1213 დაგრძელებული შემთხვევა. Ერთი გახლავთ იმპორტირებული შემთხვევა, ანუ შემოტანილი, ხუთი გახლავთ დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტი და მხოლოდ ერთ შემთხვევაზე გრძელდება ეპიდკვლევა კონტაქტების და წყაროს დადგენის თვალსაზრისით. Ჩვენ ცენტრში 38 დადასტურებული შემთხვევა იყო, გუშინ გამოჯამრთელდა 6. Ახალი არ მიგვიღია და გვაქვს 32 დადასტურებული შემთხვევა. Მათი მდგომარეობა სტაბილურია.